გამარჯობა ერთ პრინციპში საყურადღებო საკითხზე მინდა რომ გესაუბროთ რაზეც არ უნდა დაიწყოს ხოლმე დისკუსია სოციალურ ცელებში ვამბობ ბოლოს მიდიან ისე სოფლელობა ქალაქელობაზე რა საცობების პრობლემა მიადგებიან სოფლელს და აი ამდენი სოფლებიდან ხალხია ჩამოსული ისინი თუ არ დაბრუნდნენ საცობს არ ეშველება ზოგი მერე იქ წავიდა ზოგი ნახევრად ხუმრობით ზოგი სერიოზულად გადასახადები დაუწესოთ ჩამოსულ ხალხს და ნუ მოკლედ რავი რაზე ბოლო ერთი მიტინგი იყო ეხლა ხალხს მერიასთან მიტინგი გამართოთ და იძახდნენ რომ წავიდეთ და შევამოწმოთ ვინარი იქიდან ქალაქელიო და ასე შემდეგ მოკლედ ის არის რა ზოგი ძალიან ქალაქელობს და ზოგი ცოტა ისე არის რა და ვინც ცოტა წყნარად არის მისკენ ხელს იშველენ ხოლმე მოდი ამაზე ვილაპარაკოთ სინამდვილეში ვინ არის სოფლელი ვინ არის ქალაქელი ვინ არის ჩამოსული და ვინ როდის ფაქტები ბოლოს ერთად შევაჯამოთ მაგრამ მოდი ჯერ სტატისტიკას მოვიშველიებ და ფაქტებს მოვიშველიებ როდესაც რუსებმა დაგვიპყრეს 1801 წელს თავისუფლება რო წაგვართვეს აღმოსავლეთ საქართველოში მეორე წელს 1802 წელს ჩაატარეს აღრიცხვა მოსახლეობის და აღმოჩნდა რომ თბილისში საქართველოს დედაქალაქში მაშინ აღმოსავლეთ საქართველოს დედაქალაქში ცხოვრობდა 20000 ადამიანი სული სულადობრივად დათვალეს რო გადასახადები დაეწესებინა 20000 ადამიანი აღმოჩნდა ამ 20000-დან 15000 იყო სომეხი ეთნიკურად სომეხი 3000 იყო მარტო ეთნიკურად ქართველი. და ის 3000-ის არისო, ნუ დანარჩენი 2000 კიდე სხვა ეროვნების იყო, ბერძენი, ებრაელი ასე. პოლონელი. და რამო, ნუ ჯერ ერთი ამას უძღოდა აღამახმათხანის აოხრება და ნუ შესაბამისად შემცირებული იყო. ამ რაოდენობის ხალხი იყო. ამ 3000 ქართველიდან თბილისში მუდმივად მაცხოვრებელი იყო ძალიან ცოტა. თითქმის არავინ და რას გულისხმობ? თბილისში ცხოვრობდნენ, მაშინ ბატონყობა იყო მოგვეხსენება, ცხოვრობდნენ დიდი თავადები, ბარათაშვილები, ციციშვილები, ორბელიანები, ამილახვრები და სხვები, რომლებსაც ყავდათ ყმები. და ისინი თბილისში ცხოვრობდნენ მარტო ზამთარში. სახლები ჰქონდათ, იყო აგერ ორბელიანთუბანი, მუხრანთუბანი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ და ზამთარში ცხოვრობდნენ მარტო. იმიტომ რომ ყველა მათგანს ჰქონდა თბილისის შემოგარენში სოფლები, ხო, ორბელიანებს და ბარათაშვილებს ქემო ქარჩი, ამილახვრებს და ახლობით კასპის მიდამოში, იქ ციციშვილებს იქვე მუხრანში მუხრან ბატონებს და ისინი როგორც კი ხნათვესვის სეზონი დგებოდა ხოლმე მიდიოდნენ თავიანთ სოფლებში რომ დაეხნათ და დაეთესათ. შესაბამისად ეს თელი ყმებიც მიყვებოდნენ. ანუ ქართული მოსახლეობა მთლიანად მიყვებოდა ხოლმე ამ თავადებს და შესაბამისად თითქმის არავინ არისო აი ესეთი ძირძველი ქართველი ეთნიკურად ქართველი მოქალაქე მათზე ვლაპარაკობ ახლა. ეთნიკურად ქართველი თბილისის მოქალაქე урбанизация მთელ სოფლიოში урбанизаციის ეპოქა ითვლება 19 საუკუნე და урбанизация ანუ სოფლებიდან ქალაქში მოსახლეობის ჩამოსახლება დაიწყო 19 საუკუნეში ჩვენთანაც და თბილისის მოსახლეობამ დაიწყო ზრდა რა თქმა უნდა მოსახლეობა რისხარჯზე იზრდებოდა სოფლიდან ჩამოსული ადამიანების ხარჯზე მთელი 19 საუკუნის განმავლობაში იზრდებოდა 19 საუკუნის ბოლოს და 20-ის დასაწყისში დაახლოებით 100000 კაცი ცხოვრობდა თბილისში მათი დიდი ნაწილი უკვე თანთან ქართველები იყვნენ სოფლებიდან ჩამოსულები 1921 წლისთვის აი უკვე რო ბოლშევიკები შემოვიდნენ სადღაც 200000 იყო დაახლოებით თბილისის მოსახლეობა და ეს დამატებითი 100000 რა თქმა უნდა სოფლებიდან იყო ჩამოსული მაგრამ მაშინ ბუნებრივად მიდიოდა урბანიზაციის პროცესი და არაბუნებრივი პროცესი დაიწყო უკვე კომუნისტების შემოსვლის შემდეგ პირველი რაც გააკეთეს დიდარი რაიონებიდან თბილისის დაიწყეს ხალხის გასახლება მაგალითად სოლოლაკიდან და სხვა უბნებიდან და შემოსახლება დაიწყეს ნაძალადევიდან ახალ უკიდან პროლეტარიატის თუმცა ეს გადანაცვლება იყო ერთგვარი ჯენტრიფიკაცია ღარიბების შესახლება მდიდრულ უბნებში თუმცა ამის შემდეგ დაიწყეს ბოლშევიკებმა და კომუნისტებმა მექანიკურად სოფლებიდან ხალხის ჩამოსახლება რომ თბილისის მოსახლეობა გაზრდილიყო განსაკუთრებით ეს მოხდა 60-იან წლებში აი ჟავანაძის ბოლო პერიოდი რო იყო და შევარდნაძე რო ახალი დანიშნული იყო ცეკას პირველდივნად. რატო? იმიტომ რომ ძალიან უნდოდა შევარდნაძეს, ჟავანაძესაც რომ თბილისის მოსახლეობა გამხდარიყო მილიონი. მილიონიანი ქალაქი გამხდარიყო. რატო? იმიტომ რომ მოსკოვიდან წამოვიდო და ცენტრიდან ძალიან დიდი დაფინანსება. ბევრი შეღავათი იყო და ძალიან ბევრი ფული იქნებოდა კაპიტალური მშენებლობის. ნუ ამ ფულსაც მე ვიღაცა შეჭამდა, ვიღაც მოტეხავდა რა, 10 კატი მაშინაც იყო და ყველაფერი. ამიტომ დაიწყეს მექანი, დაიწყეს თემქა მაშინ გაშენდა, დიდი ღმშენებლობა დაიწყო, მასივები, ვაზისუბანი, ვარკეთილი, გლდანი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ და მექანიკური, აი ეს პირდაპირ აყრიდნენ სოფლიდან ხალხს და ჩამოასახლებდნენ. შესაბამისად 200 წელია სულ რაც
ეთნიკურად ქართული მოსახლეობა არის თბილისში ჩამოსახლებული. როგორც გითხარით, 1802 წლიდან მოყოლებული დღემდე 3000 ქართველი და რომელიც სეზონურად ცხოვრობდა ხოლმე თბილისში, გაიზარდა თბილისის მოსახლეობა დღეს არის 1.5 მილიონი დაახლოებით და აქედან დიდი ნაწილი ერთნიშნულოვნად ეთნიკურად ქართველებია. Და ზუსტად ეს ქართველები ეთნიკურად ერთმანეთისკენ უშვებს ხოლმე ხელს. ხა თუ ავიღებთ უხე სტატისტიკას, რომ თაობა ითვლება, რომ საუკუნეში არის 3 თაობა. Anu 200 წელს თუ ავიღებთ, anu ამ 200 წლის განმავლობაში სულ 6-მა თაობა მიცხოვრა ქართველების გადაბულად, ისიც მინი ძალიან ცოტა არის, ვინც 1800-2005 წლებში ჩამოსახლდა და დღემდე ეთნიკურად ქართველი თაობიდან თამობამდე ქალაქელია და ცხოვრობს. Anu მაქსიმუმ არის 6 თაობა. არა და გაიგეთ, რომ მე 29 თაობა თბილისელი ვარ, ტყუილი. 7 თაობა თბილისელი ვარ, ტყუილი. მე მაგალითად ვარ, ჩემი პაპა ჩემი დაიბადა ხაშურში, სავანის უბანში, სავანის უბნებები ვიყავით ხაშურის რაიონში და სოფელი ქვიშხეთთან. Papa ჩემი ჩამოსახლდა, წავიდა ომში 17 წლის, ჩამოვიდა 22 წლის და მას შემდეგ თბილისში ცხოვრობდა. ახალოკაში საბურთალოზე, მე ისევ ახალოკაში. Mama ჩემი დაიბადა, გაიზარდა აქ, მე დაიბადა, გავიზარდე აქ, რა მესამე თაობა გამოვიდა, ჩემი შვილები დაიბადნენ, გაიზარდა. ეხა რა არის ეგ ამბავი? Anu სტატისტიკამ გვითხრა, რომ ყველა ქართველი, ვინც ცხოვრობ თბილისში ეთნიკურად ქართველი ვარ, სოფლებიდან ჩამოსულები. ზოგი ჩვენინებით ჩამოვედით სამუშაოს ეძებდით, ზოგი კომუნისტებმა აყარეს და ჩამოგვასახლეს, მაგრამ ყველა სოფლელები ვართ, ყველა ვართ სოფლიდან ჩამოსულები. Ასე რომ მოვეშვათ ამ თითის გაშვერას მოვეშვათ, რომ აი შენ ქალაქელი ხარ, აი შენ სოფლელი ხარ. ყველამ და ეს პირიქით მე მიმაჩნია, რომ ჩვენ ძლიერებაზე მიუთითებს, თუ ვიცით საიდან გვაქვს ძირი, სად არის ჩვენი სოფელი, სად არის ჩვენი სალოცავი იმ სოფელში და ასე შემდეგ. პირიქით ეს უპირატესობა. ამიტომ ამ ამბავს მოვეშვათ რა, ყველა თბილისში მცხოვრები ეთნიკურად ქართველები მაქსიმუმ ვართ ერთი საუკუნის ან ჰაჰას ძალიან გამიკვირდება თუ რამდენიმე გვარია თბილისში, ვინც დაახლოებით საუკუნე ნახევრის წინ არის ჩამოსული. ან მაქსიმუმ 5 თაობის თბილისელი თუ ცხოვრობს. თუმცა ეს კიდე ცალკე თემა. ქალაქელობა არის ქცევის წესი ჩემთვის და არა წარმომავლობა. სიურცის აღქმა და ამ საერთო სიურცისადმი დამოკიდებულება. ვინც ქუჩაში ნაგავს არაგდებს, რაღაც სადარბაზოში ნაგავს არყრის და ბოდიში მომითხოვია ლიფტს არ ბილწავს. სხვადასხვა მეთოდით, ვინც საჯარო სივრცეს უფრთხილდება და მაინც და მაინც შეღობო არ უნდა იმ საჯარო სივრცეს. ეს არის ქალაქელობა სინამდვილეში, ქცევის წესია და არა წარმომავლობა. ამიტომ ისტორიული ფაქტები გვეუბნება, რომ ყველა სოფლიდან ვარ ჩამოსულები ქართველები, მოვეშოთ, ამოვისუნთქეთ და უფრო პატი პატივისცემით მოვეცადეთ ერთმანეთს და საწობის პრობლემა მოგვაროთ სხვაგვარად და არა იმით, რომ აქედან გავასახლოთ ერთმანეთს. მადლობა ამის თვა მინდოდა.